საინტერესო ადამიანები. კითხვები, რომლებიც მოგვაფიქრდა. უდრო გარემო. ეთერშია გადაცემა ბუნაგი 42-ზე. მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ოთხშაბათია საღამოს 8 საათი და დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარია ადამიანი, რომელმაც პოლიტიკა საკუთარი შოუს ელემენტებით გააფორმა, ადამიანი, რომელიც სადაც არ უნდა წავიდეს, ყველგან ქუთაისური ქუდი ახურავს, გოგი წოლაია დღევანდელი ჩვენი სტუმარი. გამარჯობა გოგი. მოგესალმებით. პირველ რიგში ძალიან მოხარული ვარ, რომ მომიწვიეთ, რომ ნახე ასეთი ლამაზი გარემო. ასეთი შოუს ყალი ადამიანები, აი გიისურვებთ წარმატებებს. მადლობა, მადლობა. რა რეკომენდაციებს მიცემდი მოსახლეობას, ნუ შექმნილი მდგომარეობიდან? მე ვთვლი, რომ კორონას ყველაზე მეტად დაამარცხებს სიყვარული. აი გვიყვარდეს ერთმანეთი, ვიდგეთ ერთმანეთის გვერდით, ერთმანეთის ჭირი იყო ჩვენი ჭირი და ვეცადოთ, რომ ერთმანეთს მარტო სიხარული უნდა მოგქონდეს, ბედნიერება და ნაკლებად რომ ვეცადოთ რაღაცა გადავადოთ და მართლა დავიცვათ. ის რასაც მსოფლიო ორგანიზაცია, ჯანდაცვის ორგანიზაცია მომიწოდებს, რასაც გვასწავლია, რომ გამოსავალი არის ეს, რა თქმა უნდა უნდა დავიცვათ. თქვა კარგად, არ ამგონია ეს, რომ ვასრულებდეთ. არა, ხო, ვერ ვასრულებთ, მაგრამ ნუ მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ. ნუ აქ სხვა მომენტებიცაა, როდესაც ადამიანს ეუნები დარჩი სახში, ელემენტარულად სია უნდა გქონდეს უკვე ისეთი ადამიანების, ვისაც სახში დარჩენა შიმშილად დაუჯდება. აი თქვენი ხედვა მაინტერესებს, რაში ხედავთ ქუთაისის განვითარების ალტერნატივას? ეს ქალაქი მეფის რუსეთის დროს იყო გუბერნიის ცენტრი და გუბერნია იყო, სოჩა შემოდიოდა და აჭარა და ყველაფერი. და ეს იყო ამ ქალაქის გადარჩენის საშუალება, რომ ის იყო ადმინისტრაციული ცენტრი დიდი გუბერნიის და ყველაფერი აქ ხდებოდა. და ამიტომ განათლების ცენტრი იყო, გუბერნიის დროს იყო, გუბერნიის დროს იყო, თუ არ ვცდები, რკინიგზა რო ააშორე. ხო, ქუთაის ააშორე, რკინიგზა კი ისე მაგე კიდე მაგე. აი მაშინ დამთავრდა ქუთაისის. არა, არა. კონცერტი. Ну, ага, ასე თუ ისე ქუთაისი მაინც იყო ინტელექტის ცენტრი, მაინც იყო განათლების ცენტრი, კულტურის ცენტრი. ის იყო მამოძრაებელი ძალა. არისო ახლა ყოველ შემთხვევაში რუსმა ოკუპანტამ რუსმა მაშინ მიხვდა, რომ ქუთაისი არ უნდა ისეთი გეოგრაფიული მდებარეობა ჰქონდა, რომ ეს ქალაქი არ უნდა დაღუპულიყო, არ უნდა გადაშენებულიყო. და არ უნდა გამქრალიყო. ინტელექტუალური რესურსი მესმის, მაგრამ რა უნდა გავაკეთოს ქუთაისში? ახლა მე მივდივართ იმას, მე ახლა მოვიდა კომუნისტები, ხო? მოვიდნენ კომუნისტები, მათაც მიხვდნენ, რომ ქუთაისი უნდა არსებულიყო. თავის გეოგრაფიდან გამომდინარე, ამიტომ შემკრებია ყველაფრის, რაჭა, ლეჩგუმი, დასავლეთი, აღმოსავლეთი. და ო, მას მიცა ინდუსტრიის სტატუსი. ახლა ეს კაი იყო, გლახა იყო, ამხელა ავტოკარხლები, ამხელა კარხლები, ეს უკვე სხვა თემა. მაგრამ ნუ ქალაქი ამ ზომის რო არის, ამ რაოდენობის რო არის, მიტომ იყო, რომ ამდენი ქარხანა იყო, ამდენი ფაბრიკა იყო, ამდენი რაღაცა იყო. დაინგრა საბჭოთა კავშირში, დაინგრა ეს მრეწველობა, ქალაქის რაოდენობა დარჩა იმ ზომის, ქალაქი დარჩა იმ ზომის, შემოსავალი არაფერი არა. აქ ჩვენ უნდა და რა თქმა უნდა აიღენ მარტო ტურიზმზე აქცენტი. მარტო ტურიზმი, თუ ის ტურისტი არჭამს შენ კვერცს, არჭამს შენ იმას, არჭამს იმას და მოიხმარს თურქეთიდან შემოტანილს და ირანიდან შემოტანილს, კარტოფილი იქნება იგი თუ ნებისმიერი რამე. ეს ტურიზმი იმ ქვეყანას ვერააყოებს და აქეც უყურებს აგერ შედეგს. ტურიზმი. ხო, ნუ ტურიზმი არ აღმოჩნდა ის, რაზედაც იყო აქცენტები, ამიტომ მე კიდევ ერთხელ ვამბობ. აქ უნდა განვითარდეს ცირემ რეწო, აი ცირე წარმოებები რა. აი ვუტრირებ და სუმყობის ვათაშორის. აი სორები იყვნენ ქუთაისში. მაზი გოდა, თუ ზოგაწმინდა. ერთი კვირა იმას ვერი თუ დაეყრებოდა ზევინდრეი კაკკრავდი ეს იმას და ძაგუებდი ნაჭერს და დამთარებული იყო, ყრიალობდა. ახლა შემოგვაქვს თურქული რაუბედურობა, ერთმანეთის რამდენიმე გაწმენდაში ტყავისდება, ჯერ ტყავი კიდე რაუბედურობა ეგიც სიზულო და ბულობულო რა გახდა იმა ისორე ცოცხლები არიან კიდევ იმათგან ავიღოთ რაღაც პატარა საწარმო გაუკეთოთ და უბლის საცხის ბიზნესი არ შემევიტანოთ თურქეთიდან
უბლის საწი ბოლობოლ. ანუ თქვენ ამბობთ რომ მსოფლიოში უნდა გახდეს აისორების ისა რა რატო თუკი გაუკეთება? რა ასე არის ხო ჩემი თაობის გარდაღლა ვისაც გიყურებ და განა. ალბათ ყველას გავსურთ ხო? ასე არა. რატო? ოდი შევატოლოთ. მოლე. ნუ გაი. მარა მე გეუნეს, ماشي არ გატულებ თურკი. აისორები ის და ტუბს გაგიწვიდავდნენ. ნუ სანკე იყო. იქი. უნივერსიტეტ შევეხეთ. შენებარე უნივერსიტეტი რო არის, ის მალე დასრულდება, იმედი გვაქვს ყოველ შემთხვევაში და რომ იგიწვიონ იმ უნივერსიტეტში გოგი ლექტორი. მე ნაბლად არ მიმარ. რატო? ო ერთი მიტო პირველ რიგში მიტო არ მიმარ რომ მე არ ვთვლი თავს იმდენად განათლებულად. ჩემ თავს აკეთე განათლებული ნაბლად არ ვარ, მაგრამ იმდენად განათლებულად ჩემ თავს და ალა მაქვს მაგხელა ამბიცია რომ მე ბავშვები ავსამ. პედაგოგს თავის ნიჭი უნდა ქონდეს. მე მაგ ნიჭი არ გამაჩნია არანაირი. ისე რა ლექციას აიკითხავთ? ა? ნუ მე გეპენ დამდარებულა. მე რა გეთავავს და ხაზო და მათემატიკა და აგე პოლიტიკა ვიცი და პოლიტოლოგიაც ვიკითხავთ ლორა. კაი. ესე იგი, თქვენ ქართულ პოლიტიკაში როგორც გადაცემის დასაწყისში აღვნიშნე, შექმენით რაღაცა თქვენი მიმართულება, რაღაცა პერფორმანსი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ე ბატონო, შემიძლია დავიტრავო ყველაზე მეტი პერფორმანსი მე მაქვს. ჯანს რა ქვია? ზავიც არაფერი, არ ვიცი, არ დამირწმევია საკენ. არ დაფიქრებულ ხარ ამის? არა, ნამდვილად არ მიფიქრია და არც არაზოს არც ერთ პერფორმანსზე წინასა აღგეგმობ. აი, უცებ დავარტყოს თავში და გავაკეთებ. რა რეული თევზაობა? აი ინდილა საუდეკი გავიარე იქ მომიწია გავლა და თქვენი დედა ეგი რას გავსვა და იმ წუთას მომაფიქრე იგი უცებ ჟურნალისტები სათევზაოდ ისე აქაც მოგიწვია კი ბატონო მაგი მაგი მე დაგმინდით დაგმინდით აი მაგი ნახე ეს რა უბედურობა ნამდვილად გავაკეთებ ლაივს კი რეულს თუ აწარმოებ თქვენი დაბმული პერფორმანსები რამ აი სტატუსების მიხედვით რა შესრულდა რა არ შესრულდა არა არ ვაწარმოებ როულს ახლა ესე რამდენი პროცენტი შესრულდა ძალიან დიდი პროცენტი შესრულდა სვათაშორის ახლა გინდა იმ გზის დაგებით დავიწყოთ მეორე დღესვე დაიწყე იმ გზის დაგება ძალიან ბევრი პერფორმანსი შესრულებულა თუნდაც გუშინ აღა პერფორმანსი არ მქონდა გუშინ წინ და მქონდა მოწოდება რომ და ახლა მინდა სვათაშორის ვნახო ბიჭო ამ ხელა საშუები წინაშე ვარ და არის რუსული გამოთქვა იყო ამნაირი ბუდიშვი ყმანავაის რუსული ჟანოს ფრაირა გუბით არის ასეთი გამოთქვა და ჩვენ ჯობია პრემენციაში დავხარჯოთ ფული ვიდრე მერე იმ შედეგების აღმოფრაში რომელიც მეტი ძვირი დაგვიჯდება ვიდრე ნუ შედეგები დადგება. მე მგონია მაინც და იმეც ვიტოვებ და ნუ იმეც ვიტოვებ კი არა მგონია რატომღაც 99% დარწმუნებული ვარ რომ კარგად გავარტყმებ ჩვენ ყველა ამას და არა არა გავარტყმებ და დავაგორებთ. მე ამ წუთას არ უდგავარ ხელისუფლებას კრიტიკაში და იმაში მე ჩევას ვაძლევ ჩემი მოკლე ჭუით ასე ჩათვალო ბატონო ჯობია იმის სამუშაო შესრულებისათვის იმდენი მანქანის იმისათვის ხო ჯობია გახსნანიც და წავიდეს და გაათვევე რა თქმა უნდა და ასეა საუბარი ახლა რომ კაცობრიო არ დაიგუბებ ახლა ამ ერთი ვირუსით მაგაში დარწმუნებული ვარ კი ბატონო რა უფრო პატარა არის ნემსის ყუნწი 10 გრამი ბამბა საქართველოს დროშა რაგბის მოედანზე თუ ყვითელი აჩაურია ნემსის ყუნწი აბადალა ამ ბამბა რატო ნუ ახლა რეალურად ასეა და ისე პატარა იყო ის დროშაც სამარცხვილოდ იყო დაგიდებული მაგრამ აღარ ანუ პასუხი რა არის ნემსის ყუნწი ხო რომელი ადამიანი იქნებოდა ღირსეული ქუთაისელი მაიკლ ჯექსონი კრიშტიანო რონალდო ნილ არმსტრონგი თუ ლაკი ლუჩიანო ნუ აღარ ქუთაი შავი კალაკია და ნუ აღარ რა თქვა ეს მასობით დაზია საუბარი მე ვთვლი რომ ისინი არც ერთი არ იქნებოდეთ. კარგი ქუთაისლები, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მაინც ფეხბურთზე ვიჩერდით და რა მაინც ვარ. იტან ქუთაისლობა სუსვარამა, მათი წილი, მათი ცხოვრების წესი არანაირად არ ჯდება ქუთაისურ კონტექსში რა. ერთ-ერთ, ნუ ფეხბურთს ვარ, არც ერთი. ანუ არ ეჯექტებთ. არა. მე ჩემ აუზ თან დიდი ქუთაისლები და გვყოფა იქ, წარგვიდა ეს დამატება. აი. ანუ ამგენის დედაც
მე ასე ვიგლეთვარ, ისე გულში მაგიგებულესეთ, მაგეზდეთაც. ისე ახალი ანეკდოტი მოიგონე, ხო შეიძლება, მოყოლ. კი, როგორ არა. ადრეო, კაცო, ქუთაისში რო გააკვევდიო, ხველება უნდა მიგეყოლებიან, რო გადაგეფარაო. ახლა თუ გააახველ, დაახველო, უცებ უნდა გააკუო. რო გადაფარო, ყველა დედა გეტირებო. გარანტიში გაქვს. არა, ორ კვირა გარანტიში გამზადებული. ესე იგი, ტრადიციულად ჩვენ ახლა უნდა გავაკეთოთ პრანკი და ვურეკავთ თემურ სამციშვილს, ხო? კი ბატონო. ავურეკოთ და ვურეკავთ ახლა თემურს. ხო, თემურ, ესე იგი, ჯერ გამარჯობა, რა ახლა, რა შო? რა ვიცი, ვა, ნელა უძლებ კორენა, შენ ხო უძლებ? მე დავათხრიშე კორენა, დავასრისე ფეხით. აა ესე თემურ, ნორვეგიული არასამთავრობო ორგანიზაცია ვალჰალადან. ხო და ახლები არიან რა საქართველოში, ახლა იწებენ მოვაწეობას. აიდან არიან? ვალჰალადან. ვალჰალა გასო ის არა, ისა რა ფია რაცა აგენის. ხო, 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 ნორვეგი, ხო და აგენის 64 არა ვალჰალა. კი, კი, კი ბატონო, კი, ვიკინგების იგია 64. იქი და არის ჩამოსულები და ნუ აღა სახელი არ გამიკვირდება, ისე ვიცი. ხო, ხო, ყველა ჩვენ საიგიოში ვარ და იქი და ვლაპარაკო. მეგონია. ხო და ნუ იგი სოციალურ რეკლამას იღებენ, ვეგანურ სოციალურ რეკლამას, ცხოველების მოკვლა და საკვებისთვის გამოყენება, ან დაავადების პრევენციისთვის მოკვლა, რო არის მიუღებელი ამ ცხოველების ჭამამ, რა და მარტო მსოფლიოს გევიცით. ხო და ნუ ახლა რეკლამას იღებენ, მე და შენ, მე შენ გაგიწიე რეკომენდაცია. 5000 ზარს გადაიდიეს. მო ახლა ამ გაჭირებისთვის გავდეხო ჩვენზე და ვიღოთ ბედნიერები ორივე და ცხოველების დევიცოთ. რა ჯობია მაგას. აო, ესე იგი ფენი მოწოდება თუ. ხო, ოღონ ერთი მე ვითხამეკაება და შენ ხამურა. ან თუ კიდე გავცვალოთ, ოღონ ორივე დასმირტული იქნება. წამიდავ ჩამოთ. ой рамура сада давиди давиче давиде ფილაკლი ერთი შეგვიძლია გამიშონა სად გამურების და ვირთხების მეტი რა გვყავს ამ ქვეყანაში დევიჩე დასუტირე ო დავიჩი თუ წადგება საქმე გამ აი სიო ჯიგარი ხარ აი ბატონო დაგი გამჩნდები აუცილებლად აი აი კარგადი გავი აი ეს არის რადიო FM 97 და 5 42 პარალელი ინტერნეტ ტელევიზია სოთაჟორის. ო და პარული კამერა ხوارა. არა, პარული კამერა არა, მაგრამ თქვენი მოწევა დაჭირდება ალბათ მომავალი მაგალაცებში. კი ბატონო, კი ბატონო. აი, კარგად იყავთ. აი, დროებით. დროებით. გოუძლებთ, გოუძლებთ თუ გეშინია. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ეს საჩუქარი ჩვენგან, ჩვენი გადაცემიდან. ოჰო, უღმესი, უღმესი, მადლობა და გისურვებთ წარმატებებს. რაც უფრო მეტი ასეთი გადაცემები იქნება, რაც უფრო მეტი ინფორმაციები იქნება, რაც უფრო მეტი პოზიტივები შემოვალ. ჩვენ ქვეყანაში მიდუკეთესია რა. დიდი მადლობა, გაიხარებ. ეს იყო გადაცემა ბუნაგი 42-ზე. თუ მშვიდობა და კარგად ვიქნებით, მომავალ 4 შაბათს შეხვდებით ზუსტად 8:00 საათზე. კარგად. კარგად ბრძანდებით. მე მგონი კაი იყო.